ჩვენ დღეს ოკტო არტ ჰაუსის სამშენებლო ტერიტორიაზე ვიმყოფებით და წარმოგიდგენთ მიმდინარე სამუშაოების პროგრესს. ბ-ბლოკში დასრულდა 21 სართულის ფილის ჩასხმა. მიმდინარეობს არმატურის კოლონების მონტაჟი. დაგეგმილია კოლონებზე ყალიბის მონტაჟი. ა-ბლოკის პირველი ნაწილი, კომერციული ფართის ორივე სართული დასრულებულია. მიმდინარეობს ფილის კოლონების დასხმა. დარჩენილია მხოლოდ ერთი კოლონა. ა-ბლოკის მეორე ნაწილში მიმდინარეობს შპუნტების ამოღების სამუშაოები. შემდეგ ეტაპზე დაიწყება არმატურის კოლონების მონტაჟი, ყალიბების მოწყობა და ბეტონის ჩასხმა. სამშენებლო პროცესი მიმდინარეობს გაგეგმილი ვადების დაცვით, მაღალი ტემპით და პროფესიონალურად, რაც ხაზს უსმენს ოკტო არტ ჰაუსის საინვესტიციო ღირებულების ზრდას.